დედა, მე მასაც წავიდა. ნილინებაში. დამსახურიდან? არა, სახლიდან. ერე ზევიოს. მე გავაკეთე პალოს. ფათეშერი, მალე ძიძა გვაყოლება. ძიძა? ბავშვებს 12-ის მერე ვერ დავიტოვებ. მაგდას მეგობრების სასაფლაოზე ვიდებით. რატო? კატას ვწიროთ და არ გვცავდა. დავიწყეთ. I will drive past your house. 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 I კინოში მივდივარ. კინოში? რამაგარია. გაგაზანებოთ ხაბატონები. გაგაცან. მე მგონი ცოტა საგვიანებს. აგვიანებს რა. ფერფასებია. ტანგო. ძიძა, ნანა ძიძა.